სალამი ოქრო ხალხს, ბეთლი დადებულა B2B. ჩვენც ჩავუჯდეთ, ვნახოთ. Young Mike და გროტასკი კამის და მოსკას წინააღმდეგ. ვნახოთ რა ქნეს. როგორი გამოვიდა, როგორ ვისიამოვნეთ. ვისიამოვნებთ თუ არა. პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელდაჯვნივ! Eminemის ბიძაშვილი in the building. მე თავს არაბის ვესხმი, აქამდე თვითონ შადიან, არც კულტურა ესმით, არც რეპიერს დიპლომატია. ვნახოთ ამ სფეროში თაბი ვინ დაიმკვიდრა. ამ ჭაობში ხო თვითონ ბეთლ რეპია ჰიდრა. ერთს რომ მოვჭერი თავი, გამოიზარდა ორი და მივხვდი საჭირო იყო მეტი ჰარდქორი. გამოვიყოლე ძმისშვილი, ბევრი გმირული თვისებით, რომ ყველა მოკვეთილ თავს ცეცხლით მოუწვას კისერი. და სანამ ვინმე აქ ბეთლს შემთხვევით მოგვიგებს, თვითონ ბეთლ რეპი უნდა დავმარხო ლოდის ქვეშ. როგორ ვიქნებით ამ პირობებში თანასწორები? გვებეცლობებიან ფლოუს თანამშრომლები. სანამ ამ ბეთლისთვის მოსკა რაუნდებს დაწერდა, ჯერ ჩემი და გროტასკის წინა ბეთლს ამონტაჟებდა. ტექსტი რო აქვს დასაწერი მარტო იქ ირჯება და თურმე ბეთლების დროს ფრისტაილზე იქრინჯება. თუ გინდა გეტყვი რა არის ამაში სიგიჟე? ის რომ მე შენს დაწერილ რაუნდებზე დავიქრინჯე, მაქსიმალურად გაქებდით საშუალო ტექსტის ავტორებს. მეთქი იქნებ ეშველოს ამ დედამოტყულ ქართულ რეპს. შენ კი გმირობად თვლი ჩემთან დააპირობად თლი ვცდილობდი თქვენს დახმარებას. მარა ვი რომ მადლი. მივხვდი იდიოტები ეს ივენთი რო ჩანიშნეთ ამდენი წელი ვის გაზლო მას რომ თვლი მარტივს ამიზნედ. მაიკზე ხო მარტივია ფანჩლაინის წერა. აიღე მისი რომელიმე გატრენდილი თემა. ერთი ორი სიტყვა შეცვალე და ეგაა. მე რომ მომი გატრენდილი თემა? აიღე მისი რომელიმე გატრენდილი თემა. გატრენდილი ქვია მაგას? გატრენდილი. გატრენდილი. შორებთ რეპს ამ ქვეყანაში საბოლოოდ დაენძრევა. Facts. რაც არ უნდა აკეთოთ, ისევ ჩემი ლაინები უნდა გადააკეთოთ. Facts. ვერ იზამდით ჩემსავით ნოლიდან რო აგეგოთ, მაგიტომაც გაგედოთ, ვერასდროს არ მაგედოთ. კოლტი versus 22 აცდენა კალიბრის გათვლაში, ნუ თუ ეს შამახი ყავთ საუკეთესო არსენალში. ვარ ანრიამ თემაში ან და არა, პირდაპირ მანჩესტერი არ ვჩერდები და მუდამ φτენი არ. კოლტი versus 22 აცდენა კალიბრის გათვლაში, ნუ თუ ეს შამახი ყავთ საუკეთესო არსენალში. შამახი და არსენალზე ძალიან კაი იყო. საფეხბურთო ბარები მე ვასვამ კიდევ ერთხელ ავღნიშნე. ვარ ანრიამ თემაში ან და არა, პირდაპირ მანჩესტერი არ ვჩერდები და მუდამ φτენი არსენალში. შენი გადაფურთხებული სლოკვით მოხვედი აქამდე. მოსკა შენ წვანად იდექი ცოტა ხარ და უცბად არ გათავდე. მოწყვეტილი ტორმოზით მოქრის სიგნალის გარეშე გავიტან კადეტს და კაპიტანს ზედმეტი ფიქრის გარეშე. ერთი კითხვა მაქვს პოსტერზე, გოჩას წინ ვინ არის? მხოლოდ ფოტოშოპით ვიქნები შენ ჩემი სიმაღლის. ყლე სეზონის მოგება რო აგივარ და თავში. კომპლექსა ბავშვი ხარ, რა გინდა გამაგებინა. ორი საწყალი პანჩლაინი ხო გაგივარ და ჯამში. იქედან ერთი ჩემი ცოლის დაქალმა დაგაწერინა. ისე მაღლა ვარ მათზე რომ იყურებენ ტკივად კისერი. ეს მიმერი ნახოს როგორ ბეჭდავ რითმებს როგორც სპრინტერი. დრაგ დილერი ბიტზე რადგან ფაქტები დავდე. ვერ იქნები პრაიმში სულ რომ ტრანსფორმერს ტყნავდე. ერთს აუვარ და თავში. მეორეს თავში უქრის. ერთი იწელება ტყუილად. მეორეს ფლოუში უჭირს. ვითომ თესლი ტიპი, ვითომ ფეიმი და დრიპი. ჩემი სტუდიის სადარბაზოში რომ გადაიღო კლიპი, არ გადაკვეთო ხაზი, არ დაიწევა ბერკეტი. წაღებული სეზონიც კი ვერაფერში გამოადგა. დასტოინა თორე დღეს მე შეგეხები პრედმეტით. ტოტო მიცის რომ ქათამს ხელი არ უნდა ჩამოართვა. Let's go get 'em boy. ბიტი ჩართე, ბიტი ჩართე. აჰა. პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. Young Mike დაგვიბრუნდა მოიმატა სქილები, მიშკა გაგვახსენე პელეს რატომ არ ყავს შვილები? ია, ბარმან ბიძი გაბამბა ფლოუა კანდა და ხოძი მანდამდე კამის მოგგებდათ მარტო მართლა მაგრამ მეთქი ბოლო რაბას მაინც ჩაკლავ არ მიგიშვებ ფინიშამდე ხაზს მოკვეთავ და ნახავ რა შემიძლია ბეშ ლაიფ იმის ნახე ვარსაც არ განახებ რასაც ხედავ. შენ ხო რეპში ლომის წვლილი გაქვს რა გინდა ფინიებში? რამე თუ არ მოგწონს ნახუ ისევ ნიჭიერში. გაიზარდა იქნებ ვინმემ შეაგნებინოს 40 წლის რეპერს ლიშბი ვინმემ შეადებინოს. შესი რო შეპელეს 1000 ჯერ დახმარო შნი რომ მინდა ორი პენსიონერი ბეთლზე რო ავატირო რა ქეში ან რას ჰასლე რომ ტვინი რომ მოტყანი ეი დიჯეი შენი ჰასლი არის პინო. მოდი და დამიდექი ბიძე მახინჯი რა ბუმცელი ვიძე. ყოველ დღე ახალ სქილებს ვიძე. ისივე სვრი ამათ ქიქეს და ისევ მე ბეთლზე ვდგავარ და მე მინო. რაც მეკუთვნის იანგ მაიკი შეგვისრულებს ბედინას. მახინჯო რაპუნცელო უთავ მოყვარეო. ხო შენზე ვამბობ შედრედებიანო ყლეო. ხმები მოპარესო ყველა გაჭორა დაიჯვი შენ ხარ პროსტა კარგად გარეცხილი სამორა. აბაზრებს რომ მაღუთი აქ. იქნა. მოგივლებ დაგვათვლევინო. ჩიხში რა ფასად უკრავ შეყლეო არ მათქმევინო. Yo, არც კი ჩამოვაგდებ ისევ გენძლავ. ვინც ნუ აზრები ხალხს გონია რომ გოჩა ვერც კლავ. შეიძლება ქვია გოჩა გვაჯერებ ხარ უდიადესი, მაგრამ გოჩა ვერასდროს იქნები უგოჩავესი. ამ ბიძებს ვაბიჯებ ისე რა კაი იყო. უდიადესი, მაგრამ გოჩა ვერასდროს იქნები უგოჩავესი. ამ ბიძებს ვაბიჯებ ისე რომ ვერ მაჩერებენ ამ გნიდებს უკნიდან ორი ბავშვი მოეპარა. დაჟე ბიძა ჩემი სასაკის ხარ უკვე მგონი ნაბოზარი თუ არა ხარ ტორტი მოგეტანა. ბებე რომ უხებო ძირში მოვჭერი ხე, იმას არ დაგიძახებ რა ჩემი აა ნახე ეს მომენტი დაიჭირეთ. ფიქრე, დილდო უხებო ძირში მოვჭერი ხე. ყველას ასოციაცია ხო იქ წავიდა რა და თან იმას არ გეტყვი რა ჩემი ფიქრეო ხო ეუბნება და კაკრას იანგ მაიკს დააკვირდა. იმას არ დაგიძახებ რა ჩემი ფიქრე. იმენა გაუტყეს, იმენა გაუტყეს. აბა მისგან შენში ბუნებრივი თმაც კი არ იქნება. იმდენი ცხრენი ჭამე ვალი უნდა მოგეხადა თავი კი არა ყლეო სახეც უნდა მოგეხადა. მოდი გავიხსენოთ პელეს თარემაჩზე რა მოხდა. ერთადერთი გოგო ხარ ვინც პელემ ორჯერ მოტყნა. არა ვაფშე არ ენაზე მოდი ქალივით ბებია შენ ის ამბაც და მე ვეტექი ყვავილით. შენ კიდე მომისმინე დიჯეიც უკნა. ხო? არ მინდა შენზე ყველაფერს თავი ვუკრა. დაჟე ცხოვრებაში თესლი ჟიურიც ვერ დადგები. გოჩა უკან შეიყარე შენი ბრინჯის მარცვლები. რამდენიც გინდა დისრესპექტი თუ ახარისხებ. ჩემზე ხარისხიანებო. უხარისხოდ კვლავ ხარისხებს. რამდენიც გინდა რისკე რისკზე მე მაინც ვერ გამირისკე 1000 ლარზე ბეტლაობს და მილიონი ანგარიშზე. ეს ფულსი რეპერები old school-ს რომ ეტენებით ყველას ფეხქვეშ ეთელებით ყველა გვიცით ეგ თემები. ეს ბებრები გვაჯერებენ ვითომ დგანან თესლად. გოგომ თუ მეორე რაუნდი მოგთხოვათ აი მან დაგენძრათ. კიდე თუ ცეკვა დაიწყე და ყლეობა გაბედე, კამერას ხელს ავაფარებ კიდე რო არ გატრენდე. გონიათ რო ხოძე არიან ეს ყვერი ბიძები, შენ ისევ დაფიქრდი პელეს რატო არ ყავს შვილები. მზად ვართ გავაგზავნოთ. მარტივი 1-0. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! სანამ რაუნდი დაიწყება, მინდა რომ პატარა რაღაცა ვთქვა რა. მართლა სპორტული ინტერესია მარტო და არ ვჩხუბობთ ერთმანეთში ხალხო, მეგობრობთ. ამის პატარა ჟესტი იქნება, რომ ჩვენ ამათ პირში მივცემთ და ერთმანეთის ხალხს ვაბაუნსებთ რა. თქვენ არ იცით როგორ მეყლებება, შენთვის რო ხარ და ვიღაცა გეყლებება, პასუხს დაუბრუნებ ტიპებს ეგრევე და ადგილზე მემართებათ შეყლებება. მე კი მთელი ეს დრო ვტენი, ტრაკი ეწვით მძღნერი უდუხ, აეწიათ ესტროგენი. გადაექცათ ყლე-ყვერი ფუჭუდ, მინდოდა თქვენი რაუნდების შეფასება, თორე რა დრო ჩემი ბეთლები ეყლება ვშებთან, არა ვისჭირდებით რომ იჩითებით, ზეითი წინ ამოსული პრიშიკები. მომაქვს დღეს, მომაქვს დღეს, მაგისთვის როგორ არ უნდა გაიტისკო, ხო და იმდენჯერ შეგეცი, რამდენჯერაც მოიპარე სხვისი flow. ჩემი აზრით საერთო და რა კეთებს, ეს ორი ტიპი რეპს, ერთი როხროხებს, ერთი ტრიპინებს, რატო გამივიპეს, კოა რას გვიპირებს? ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო, შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად, სექტამ cringe out, change my pitch up, smack my bitch up. დიდი ეგო მცირე ნახვები დაისვა საკითხი რჩევები მაქვს. მეთქი დავჩაკრავ მაგრამ საწყლები ჯობია მიხედონ საკუთარ თავს. თესლი ჟანრი ჟამი ცალი საღი აზრი მე ვარ სტილი მოდი შეიცანი. ეს არაა ზღაპარი შენ არა ხარ გმირი მაგრამ რას ვხედავ მე შრეკი და ვირი. ერთი წამი ძამი მთელი წელი წადი ვასწავლიდი სეთავს ფანჩებს და ფლოუს. მოვიხადე ვალი მოვიტანე ალი ვტყლავ პალაჟენიას ვატარებ შოუს. ამ პროექტში რეპერს ახლა ვუთვალავს უაზრო სიტყვებს რომ ისვრიან უამრავს. მერე მთელ რაუნდს მუხამს უკარგავს როცა უთქვა უჭირს და სულ ზღაფავს. მე სტილს ვატარებ მუდამ უჟანგავს იციან გროტას გამოვა და შეგლასავს. ეძებე ჩემნაირი და ვერ ნახავ ჩემს კალამს ყველა გმწევლად ყავს. ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო, შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად, სექტამ cringe out, change my pitch up, smack my bitch up. მეჩითება სტუდიასთან მესალმება, მეუბნება მომზადება მეზარება, მე უთხარი მეც მაგარი მეზარება და შევატყე რომ სახე უცებ ეძაბება. ჩემ მეზარება, თვითონ მარტო ასე თუ შემედარება, ჩემზე ფანჩების წერას მიეძალება, იჰაიპებს და მერე დამეზავება. მე კი ზუსტად ეგეთები მეჯავრება, თავი მომაბეზრეთ ამა ბეზარებმა, ამათ ერთი სული აქვთ რომ ეცავება, მარტივია შეჯამება, მოუწევთ გამეძაბება, სექტას ვერ ექნება შეკითხვები, თქვენთვის მთავარია კროკობერთის ხმები, ოღონდ მაგ წვალებას არაფერი მოაქვს, ფულით არ მონაწილდება მადლობა კოას, ეს სპორტის მაკაცობა ფინალში გადის, მოსკა ისე დაგიბიწყებს როგორც ივაჯის, ვერ გიშველით დაწი თქვენი ნაბოზრული საქციელი და ვერც ბაჭიას და ბეთლებამდე კონსულტაციები ჩემთვის შესამჩნევია შენი კილო კავი ბრო, შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად, სექტამ კრინჯავთ. Change my pitch up, smack my bitch up. ბითი ჩართე ნაწილი 2, გამაუშვი. ბითი ჩართე ნაწილი 2, გამაუშვი. ერთი წამით სანამ ბიტს ჩართავს ზიკი. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! Predict. Yeah. მოიცით, სანამ დაიწყებენ ბიჭები. ახალი პროექტი კეთდება YouTube-ზე. ეროვნულ ლიგაზე უნდა იყოს და ძალიან საინტერესო რეპორტაჟები. ვისაც არ დაგიზარებათ, ვისაც ფეხბურთი გევასებათ და გიყვართ მსგავსი რაღაცები, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეროთ არხი. აღწერაში დავტოვებ ლინკს. მადლობა ყველას წინასწარ. შიშ! გოჩა ნიჭიერი ბავშვია, ბავშვობიდან ეტყობა რომ ნიჭი მასშია. ვიცი არ ხშია, ბარები ბლომად გაჭამე და ეხლა უკვე დროა გადაგაგდო არ ხშია. მომესმინე შულო დროა გაიზარდა უკვე, სად იყავი მაშინ ბათუმი რო გადავბუგე. წამავიღე სეზონი და ვნახე ბევრი კაიც, მაგრამ მაგ ზაფხულის დედას რო შევეცი მაინც. ხო, გამახსენდა მგონი ჩემს უკან იდექი, ვნახო, თაბარა შეგიძლია რომ დამიტექი ჩემს ლაინებზე ჭერს ურტყავდი თავს. მაიკი თესლია არა ვის გავს. თქვენგან ვითარების ფაზა იწყება ნოლიდან მოვიტან მე ისეთ ფლოუს ხარებო რო გეგონებათ კორი და სამი რაუნდი უნდა გაჯვამიშკა არ გემუქრები სამი რაუნდი მოვითმე და ბოლოს ჩამეხუტები. ისე უკვე განდა განა დააყოლე change my pitch up უფრო უნდა გევარჯიშა გაუყეს ესეც. ნიშაკიდურები გაგეთიშა როჟებს გვიკერავს იკეტავს გზას რაც გაგვიბედავს სანამ მის ცხოვრებას მიხედავს რასაც გაწვდი მიშკა pick it up young მოუტყა შენი რეპერული ცხოვრება და შენია 99 პრობლემა რეპერობით მე ვერსად რომ ვერ აიწყო ესეც ამდგარა და ბლოგერობა დაიწყო თუ რეპი მხრდათრიე მიშკა საით მიათრევ არ არის საჭირო ჩაიყოლო საფლავში შენი კარიერა ჩაეტევა სამბარში მართლაც ეს ხარ და ვერ და ვერ დაკასდი თავს უწოდებ იანგს მაგრამ გავხარ ჟანგს მე რო ძალა მაქვს გამანდა კარგავს თავს. თუ რეპერობის ჟამს კამი ამბარს კრავს, წინ ბებერი მებრძოლი კამი ამბარს კრავს, yeah. თქვენი მუსიკის მოსმენა ისე არ მინდა რომ მაგას მირჩევნია ტყვია რო დავიჭედო. თქვენი მუსიკა არის მტირი ტარი ტარო ხო და აბა მიდი ჩამოკარით ბიჭებო. რატო შეგვეცია ფრეშმენობით ბიძა ჩემო დაიჯვი ეგ დრედები კაცი. გეთანხმები რო ჯერ არ დაბერებულ ხარ, ჯერ ისევ თესლი ხარ ვერ დავაშკასდი. ფულის შოვნა აქ არავის გვეგრე ხება მორალი ისაა რო დარჩე კაცი. მთელმა მონოჰოლმა მინდა რომ შეგშეს და შენ დაასახელე რა არის ფასი. 100 200 300 თუ მეტი შენაირად პლეტი. მე კი დღეს მონოჰოლში კემპი მოვიწყე და იჯი გებაზრება ჩემი. შენ კი გაგვიკეთებ გააშოვი მოსკა. შენ პირ შაქარი თუ ამბობ შენი საბერძნე რო არა ვარ რაც ვიქნები. ეს მართლა მაინტერესებს თუ მართლა ზიბერის ბრალია ტექსტის დავიწყება ეს დედა მოტყნული ცეკვა რატო არ გავიწყდება? Look at my flow ზუსტად ვიცი რას იზამ bro ცეკვისთვის კი გექნება დრო ჯერ სად ხარ ნახე რა ვიკის რო დამეზარა ჩემსთან გითხრა დამეზარა თქვენზე წერა მაგრამ ბევრს არ აქვს ის რაღაცა რაც თქვენ არ გაქვთ შიგა გაქვთ შიგა გაქვს და გარეთ თეზებ შენი ცხოვრება ჩამოკიდებული ფეხზე ვინ გასწავლა დაკვრა ესე ფულის გარეშე და გტოვებ რომ დაგიფსა სენზე მე ვერ დამაჯერებ ჩემზე არ გაჭრის ეგ ვითომ უკომპლექსო რეპერის ვიდი ეხლა ვაფშე მარტო გოჩას უნდა ვაჯვა მიშკა შენ კუთხეში გათვერქე მიდი. აღიარე გევასება ჩემი ბეთლი უცვლელი ვარ თამაში თემაში ჯეტლი უნდა გირტყე კეფაში შენივე მერჩი და შეგეცი მაგ ცინიკურ მიმიკებში ეს ტექნიკა არის ლომი გიენებში შეუმდგარი ფოზობა ჩემს თვისებებში დებილი ქარექტერი ხარ თამაშებში და კიდე რეპი და შენ გაები ამახე ში. ჰეი! ბიჭო ძალიან უხდებიან ეს ბევრმა თქვა და მეც ბევრჯერ მithქვამს რეაქციაში, მაგრამ ძალიან უხდებიან ერთმანეთს კამი და მოსკა, აი იმენა ავსებენ ერთმანეთს. აი სასწაული დუო. აი ნესტა და მალდინი. ხავი და ინიესტა ყველაზე აიკონიკ დუო. გიჟები არიან. და ძალიან უხდებიან. თუ ეს 2-2-ზე ბეთლი ჩატარდა, აი ეს ორი რავი სიგიჟე იქნება. ძალიან კაია. ძალიან კაია. გავიგე რომ 50 ჯერ ვთქვი, მაგრამ ძალიან კაია. ეგ 51. ეს ჩემგან ვისაც აბიტურიენტობა გამახსენდა 51 კულა კაი. აბიტურიენტობა კი არა, სტუდენტობა, აბიტურიენტობის დროს სად იყო? რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ხო იცით აქ აკაპელებს ჭრიან, მაგრამ ბიძეს რო შემიძლია, ეგ ალბათ არ იციან. წვეთში. რატომღაც ამათი სახელები მარტო ამათ ბეჯებს აწერია, ჩვენთვას არ აწერია. პატენტი რეპერის ხმარება ნაწილი სამი დღეს. პატენტი რეპერები გვყავს მოსკა და კამი, ამას ეძახიან მოსკიტოს, ჯერ გიწვევს ხო ტიპობს, შენი სისხლის დალევა უნდა რომ გიკმეს მოგიწოვს. ამან რაუნდში მილფი ახსენა გამომახლებებს ეს თაობა, ბევრი ფანჩლაინების მაგივრად მიდის ხნაურით ფლექსაობა. ჯერ ჩემი კლავ შაურმის რეკლამა ვერ მოინელეს 8 წელი, სანამ KFC-ს რაუნდი არ გაუხდა დასაწერი. გყავთ პროდაქშენი და სპონსორები, გაქვთ კამერები და ბოზობები, მე მსგავსი არაფერი არ მქონდა ქართულ ჰიპ-ჰოპში რომ მოვედი, ბევრი რაღაცა ისე მოვხოდე, არ დამიხარჯავს თანხა და მაინც იმაზე მაგრად ხვდავდი, ვიდრე თქვენ ხვდავთ ახლა. თქვენ როცა ჩემ ხელა გახდებით ნეტა საერთოდ კიდე ვინმეს თუ ემახსოვრებით, შენ კიდე მოწერას თუ კიდე აპირებ DM-ებში ფულზე ნუ მემათხოვრები. 20 26 რა მაგრად დაისხო ფიტნეს მოდელივით კარგი წერია, რაც გინდა გეწეროს ჩემთან გამარჯვება ფრისტაილივით არ გიწერია. შენი და კოვას მისალმება რომ ნახე ვერ გაუძელი, ბოლოს მეგონა რო ადგილზევე დაუნძრევდი, თან შენ სლოუს რა ეტყობა რო ევასება თექ-ნაინი, დავერი ამ პატარებს როგორც ჯეფრი ეპშტაინი. რა იციან მათ რა იციან, მხოლოდ ბოღმა და ამბიცია, ამ ბიტზე მოხდილი ბიცია, სქენგმა მოდ ტრადიცია, ბოლმა მოიცვა სივრცე აქ, მოსთაი ამ ოთახში სიცხეა, ჩემ სოლი რირის ვიცეა, რა იციან ამ თემაზე რა იციან, რასაც მე ვეწევი თქვენივე წესები ძმები ვერ დარტყავენ აბას, აი სქვიმს ამტკავს ბამბას, ბავშვებს უმზადებ მე ამ პაპას დაფას, ესენი მიდგავენ კატას, ნაგავს, რამდენ ენერგიას ხარჯავთ ან და გავიდა სამი თვე და რა ვქნათ მაიკ, ისევ ორ ყლეს უნდა ვაჯვათ, აი საით სად მიდიხარ, სადამდე მოგიყვანა ამ ბილიკმა, გასწავლი მამაპაპურ ქართულ გრაიმს, რთულ რიტმებს რეგეს ხუთს და რაიმს, არ უბერა ხუთს და კრაიმს, მაგრამ მათ უცქერ მაინც, ლაივზე ვაძრობ ჰაიფს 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 ჰაიფს, ვერ ვეშვები როგორც ნარკომანი კაიფს, როდის მოვეშვები და არასოდეს, ნეტე ეს ორი ჩემს დონეს ფლობდეს, წონა მივეცი და მიმადლოდეს, ჩემზე თავის ზურგზე მიზას გრძნობდეს, ითვალე თქვენი ბოლო წუთები, ლომს არ ეშინია ჯუნგლების, მაინც ვერ გაუგე ამ ბრატვას სასწავს, ფუჭ ხმები თითქოს ხმავენ კატას. გავიგე ერთ ერთი რა ბადმან მათგან, ჩემ ერთ ბიტი ვარ მადმან, მაგრამ ფორმას არ ვკარგავ სტანდარტს ან და კალამი იპონს აწერს სტატავს, ფრინველს ვადებ, ვარამს ლაგავს, მივეცი ჰაი ფაივ სალამ ვაგვან, დაუშვი ტრეკზე, დაუნში ვთვადგავ, მოვედი ვანახო shut up shut down. აჰა, წერა ისწავლეთ. ჯერ წერა, მერე რეპი, მერე უზნელობა. ამდენი წელი ვუმზერდი ამ კლოუნადას, ვინ მოუკლო, ვინ მოუმატა. ჩემი შეფასება უცვლელია და ის რომ ზოგი თქვენდაგანი მეტის მეტად უზრდელია, ვწუხვარ, მაგრამ ამაში ჩემი თესლის წვეთიც ურევია. ყოჩა. აი ეს, ხო გადაიღეთ? დადეთ ეგრევე TikTok-ზე. ეს დადეთ TikTok-ზე. ვაიმე ღმერთო. მიშველე. მესამე რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! დაინგრა ქრაუდი ძმაო რა ქნა. Kino frame motherfucker ha კოჩა განახე very grimy click clack ნახე გრაიმზე baby ტოტალი მეკდაბიტებს ეგ ფრეიმი მაგრამ და ყუპავ შენივე ფავორიტი ვეიბი ვინ არის შემდეგი გვანახე best oh ვნახე ბეთ სამე ქიმი ურსდებს oh შენი ბრინჯის მარცვლი გიდგები წინ და ვერ შემაჩერებ და ვერ იქნები ფლეშ და კოჩას მოგინ ჩემპიონ მარიხუანა ეწევა საკუთარ დრედებს შენი პრაიმია ჩემი პირველი ბეთლი ხო და ნუღარ ამყარები მედეს ეს ორი კაჩოკი აქ ფიტნეს მე რას ვაშავებ ეს ნე იუ ბიზნეს ვარო დიდი ბეთე ცალი თვალით გიმწერ მე რო შანსი მოგცე მიშკას იკისრებ მიშკა შენის გითხარი პირველად ვინ დაკძაბა? ამ ტრეკში რეპს მაზრობ დაძაბვა ვინ გაცადა? ბოლო ჰოლი და გაგიდან მოვირგე თავიდან სამოსელი გამოდი თავიდან გამოდი თავიდან გამოგწველი რასიზამ ბიტუბი და სალეს დავინე გამოძვერი ერთი გაზა განაგო ჩაგიმღერეს და გამოწვერი. გავაკეთე ბევრი, მაგრამ მინდა მეტი, იმდენი ყლეობა დადის ხო ვარ ინტროვერტი. ქაოსის მოყვარული ვარ ლიმბო მეტი, მოვედი რადგან არ ჭირდებოდა ჰიპ-ჰოპს მეტი. მოხუცდა სახლში წამოვედი დღეს არ დაიშვება მნახველები. გამოშაჩემა გამოერიდე, გოჩას ბიზნესი ჩახვევები აქ, ზუგდა მიხვებს მე არ დავერიდე, პირდაპირ პირში მივეცი. მიდი ეხლა ყლეო შენ გადაწყვიტე, ასეთ მოდში ვარ თუ ისეთში. მიყვარს ეს საქმე მე სულ მკიდია, ჰონორარიც და კამერები. მოდი მე ვერსებს წავიკითხავ და შენ გაგვიძრე მიშკა ბანერები. თავის თავი ბოლომდე მინდა მალა, ვიცი მეც ბევრი რამე მინდა, მარა თან პატიოსად ვინც და მარა, ვიცი ბოლოს არავინ მარი ნანა და თუ ვინმე შემეხება, ვისაც წინ არ ვედგები, ლმობიერი ვარ და ძალიან რო არ შევცე ვეცდები. მიდი მოხმე მანდებს და არასწორ ბანდებს ბევრი სტილი კი დამდეს და თან გილიკით ვაქნებ უნდა გვირგვინი რამდეს მე კი პირიქით ვართვე და თან ორ ჰოლს ვანგრებ ამა დიდებას ვართმევ მოხმე მანდებს და არასწორ ბანდებს ბევრი სტილი კი დამდეს და თან გილიკით ვაქნებ უნდა გვირგვინი რამდეს მე კი პირიქით ვართმევ ბოლო ჰოლს ვანგრებ ამა დიდებას ვართმევ. აკეთე საქმე, მაგრამ შეცდომები გაგებარა, ეცადე შენი ყლეობები რო გადაგეფარა, მოგეცა შანსი, მაგრამ წყალში რო გადაგეყარა, კერძი ვნახ შენ და მაგიტო ამოეფარა ჯინს უკან თავი ძირს უკნა. ნაიკის კურტკა გაუკეთე გოჩას უკან, ვის უნდა არა ვის უნდა ეს იაფიც უკნა. და მისი ხურდა. დრეიკის ლაივზე წინა რიგში როგორ აღმოჩნდი არ გჯაჯავთ ბრო, უბრალოდ გამოწყდი და გასპონსორა იქნები მე მდიდარმა მიშკა თუ უბრალოდ დრეიკმა გიხმარა მახსოვს შენ წინ ერთი შავი მსუქანი ფეხზე რო გასხამდა როგორც ვულკანი პელეს რო ფეხის სუნზე აჯვამდი ძმობას გაბიძებ შენ რატო სუნავდი? უფროსი და გამოცდილი MC არა ყლე, იმაზე მეტი მოგება მოქვიდე თქვენ ორს ერთად მაიკი და გოჩა ერთმანეთზე დავარწყვე. მე ბერებს მწყური ავუწიავ ვდგავარ თესლად. განა წესეთ ამან დადა წესად ვერსის წერა არა პრავებს არაფერსთან. ჩვენი მსგავსი არაფერი არ გინახავთ ესე ეტყობოდეს გამაფერთა. პირველ რიგში რაც იმენა პერფორმანსი დადო ძმაო წეღან მე აქ დააკვირდით. ნახე აი. როგორც ვულკანი საუკეთესო პერფორმანსია, იმენა ის საუკეთესო. ეს რო ფეხის სუნზე აჯვამდი ძმობას გაბიძებ შენ რატო სუნავდი? უფროსი და გამოცდილი MC არა ყლე, იმაზე მეტი მოგება მოქვიდე თქვენ ორს ერთად მაიკი და გოჩა ერთმანეთზე დავარწყვე. მე ბერებს მწყური ავუწიავ ვდგავარ თესლად. განა წესეთ ამან დადა წესად ვერსის წერა არა პრავებს არაფერსთან. ჩვენი მსგავსი არაფერი არ გინახავთ ესე ეტყობოდეს გამაფერთა. ია! 3-0. ეგა. კაი, შემდეგ შეხვედრამდე. კიდე დაიდო მე მგონი ბეთლი და ეგ ხვალ ვნახოთ დღეს მეზარება. Love you guys, შემდეგ შეხვედრამდე.